კაცი წვრილი დროს და 500 კაცი წვრილი დროს. ხო, ეგრეა კი. და ყველა ერმა რომელმაც რაღაცას მიაღწია, სისხლით არის იმისთვის, იმიტომ მოტყულის ყველას. მერე იცოდე პროცესს თუ დაიწყებ. იქ უკვე არა, თვლა რომ ერთ კაცს ხელი მოწვა და ორ თავი მოიწვა, უკვე всё, მოჩა დამთავრდა რა. პიდაპირ მოვიყვანოთ რა საქენი იმას. არის ყველაფერი ძმაო, 7 კაცი მყავს გამზადებული რა. ესე იგი სულ რვა ხარ? ჩემიანად რვა ვარ ძმაო. ნუ მგელი ბიჭები მყავს რა, სერიოზული ბიჭები. მე დედას ახლა რა არის? მაგ კაცს ყველაზე მოხვდე მათლას რა, მაგრამ როგორი ხალხია? მე რო დატიდის მალოტოვის კოქტეილს ის რო ის სიტყვაზე? ბიჭო, ყველაფერს ისვრიან დედას მოუტყნავენ საქმეს დასჭირდა რა. ნუ იცოდე რომ აი ახლა თუ ისვრიან და რამეს გააკეთებენ, მანქანას დაწვავენ, იქნება რა სერიოზული ქუდი. მანქანასაც დაწვავენ და ყველაფერს გააკეთებენ. ჯერჯერობით კაცზე ათლას მოგცე რა, როგორც შეიძლება. რამდენს დაამატებ? ეხლა ვერ გეტყვი, მაგრამ ბევრად მეტს რა. აი შენი ფულს მოგცემ. 30 ავამატე. 50 70 90. კაი ძმა, ბაზარი არა. დანარჩენი მერე იყოს რა. კაი ჯიგარ. კაი, ვნახავ მერე რა. კაი. ანუ სულ რამდენი ყავს? შვიდი კაცი. შვიდი კაცი. მე შენ უნდა მოგცე 70 ლარი. აჰა, შენ 10 20 50 50 ლარი. მომისმინე. გავიჩერე. შენ ახლა ყავს შვიდი კაცი. ხო? ადი 15 კაცზე. და ყოველ მე-16-ზე უკვე კაცში 15 ლარს მიცემ. პრობლემა არ არის. ცოტა გააქტიურდი რა უფრო და ბიჭები ეგეთ მოჭი მოიყვანე დუხზე რა რაღაცა. და რა მინდა გითხრა. რა ქვია იმ დედამორჩინულ იმას. მოლოტოვი კოქტეილების შემოტანას ვაპირებთ. ხო. და შენი ბიჭები შეძლებენ სწროლები არიან ვაფშე? როგორი ტიპები არიან? ბიჭო, გამკეთებლები არიან, არ არის მაგის პრობლემა. არ არის მაგის პრობლემა. არანაირი პრობლემა არ იქნება მაგას. ბაზარი არ არის. კაროჩე, რამდენი მსროლელის გეყოლება კოქტეილის, იმდენი ზემოდან 20 ლარს გიმატებ. გასაგებია. 20 ლარს გიმატებ. გასაგებია. მაგის პრობლემა არ იქნება, გასაგებია. всё. კაროჩე, ჩალენჯი გააქტიურდი, რაც შეიძლება მეტი ხალხი რა. იმიტომ რომ აქ არა მარტო კოქტეილებზეა საუბარი, კიდე სხვა რაღაცებიც იქნება. და ცოტა ეგეთი დუხიანი ბიჭები იქნება რა. გასაგებია. არ იქნება მაგის პრობლემა. გაზმის. კარგი. კაროჩე მოლოტოვის კოქტეილები შემოგვაქვს რა. ხო და შენი ბიჭებიდან თუ არის ისეთი რომელმაც შეუძლია რა რომ ისროლოს, მაგრამ ცოტა ისეთია მაგი უნდა იცოდეს. კი, მაგაზე კი მითხრეს, უკვე და მყავს, ნუ და გავიკითხე. ხო და დალშე ის რა კიდე მანქანები შემოგვაქვს რა, ცოტა ისეთი იაფი არის მანქანები რა. ხო და დავწვათ უნდა და საღლების მანქანებიც უნდა მივაწვათ მაგის დედაში ვეცით რა რამე გამოვიდეს. ხო, მაგი არ ვიცი, მაგრამ მაგას გავიკითხავ და შევეკითხები, მაგრამ სროლერები არიან ბიჭები, მაგრამ ხო, და მექნება კავშირი და დამატებით მიცემ 20 ლარს კიდევ რა. კაცზე? ხო. ეხლა რა ხდება რა? ხო. კაროჩე ჩვენ ვიმოქმედებთ კოქტეილებს ვამზადებთ რა. ძალიან კარგი, ხო. რა და ხო. ბიჭები შენი შენ რომლებსაც შიში არ აქვს რა, ცოტა მკლავში ძალა აქვს ხო, სროლს მოიწვია. არ არის ბაზარი, ძმაო, ყველა არის. კაროჩე ჩვენ ეხლა მანქანებს ჩალიჩობთ, ძველი მანქანები რომ დაიქიეს, რო ეფექტი ქონდეს, ბევრი მანქანა რო დაიქიეს, ხო? ხო. იმათ მანქანებიც დაიკარგა, ამათი ამ დედამორჩმულამათ ხო. დაიჭერა რა, რა. ხო. კაროჩე რა, შენი ბიჭებიდან გამოარჩიე რომელიც არის საუკეთესო. ხო და რო შემოვიტან ამ ყველაფერს, ხო? ეხლა კარგი ტელეფონზეც არ მინდა მაგის ლაპარაკი. ხო. ისეთ რა, საჯველი მოვიტანო თქვა, შეგეტყვი ამბავი და ამოდი რა, იქ სადაც ქვებით ხოლმე რა და კაროჩე მაგ განაწილდება. სანდოები მისართავს რა, რედბულები და ისეთები ნუ შეძლებს ამ ყველა უკვე ხალხი შემორჩინა რა. კი ძმაო, რაზეა ბაზარი? როდისთვის გინდა მაგი? ხო და ამ საღამოს მე შეგატყობინებ ყველაფერს რა. კოქტეილები რამე მზადაა? ხო და ამზადებენ რა, მზად იქნება რა უკვე და შემოიტანებენ რა. კი ძმაო, არა, ბაზარი არ არის. არ ვარ ბრატ. არ ვარ ბრატ, რა შენ? რავი ჯიგარ. გაჩნდე ხალხი? კი ძმაო. ეგენი ისინი იყვნენ ალბათ, ალბათ ეგ რო ვიღაც ტიპებთან ერთად იყავი ხოლმე. კი ძმაო, ეგენი იყვნენ. ხო, რამდენი არიან? რვა. რვანი ძმაო. ძალიან კაი ძმაო. ჩემი ჯიგრები არიან, რვავე. კაი ჯანზე კი იყვნენ. კი ძმაო. კაი. ჩემი ძმაკაცები, ჩემი ბრატები არიან ძმაო. სანდო ხაზი გასთავაზე. კი ძმაო, როგორც მე მენდობი, შეგიძლია ისე მიენდო იმათაც რა. არანაირი პრობლემა არ არის ძმაო რა. ესე იგი, რამდენზე ვართ ეხლა ჩვენ მაგათში, მე გაძლევ 80 ლარს. 80 ლარი. როგორც მოვილაპარაკეთ. აი, ბრატ, დაიცა. 3, 4, 5, 6, 7 და კაროჩე. მაგარი რა და ეხლა რა მინდა ეხლა გითხრა, მე ესე მითხრეს, კაროჩე, მოლოტოვის კოქტეილები თუ ვაზი ხარ რაც არის. კი. ბოთლში რაღაც ფითილი უნდა გავკიდე, ბოთლი ბენზინით, ისვი და რო ფეთქდები რა. კი ძმაო, ესეთი რაღაცეები მინდა. რა რა ვარ აზე. რას იზამენ მე ხა შენი აზრით ეგენი? ხო არ შეეშინდებათ რა რამე? არა ძმაო, რა შეეშინდებათ, ჩემი დედა მოყა ლომები არიან ბიჭო, დედას მოუწყნავენ ყველაფერს, რო რატო ჩაივარ თავით მაგ თავზე ძმაო. ყველანაც გითხარი, როგორც მე მენდობი, ჩემი დედა უთხრა, ეგრე შეგიძლია მაგათაც ენდო რა. ძალიან კაი ძმაო. მაგათ უთხარი მაშინ, თვითონ მოლოტოვის მაგ კოქტეილზე 1000 ლარს კიდე დავუმატებ რა. ბენზინსაც მე მივცემ ძმაო. არაშო. მთავარია დანარჩენი გააკეთონ და არაფერი არ შეეშინდეთ და ყველაფერი არ არიან შიშლები, ან ჯიგრები არიან, სანდო ხალხი, ხო? კი, ძმაო, სანდოები არიან. ვაფშე რა ხან ეგეთები არიან ძმაო, მე შენ გეტყვი რა. ბენზინს გაგიჩიტავ. კაი. მანქანებს გადაასხან ხოლმე ძმაო, ღამე. არა. და კაროჩე მანქანები დაწვან რა. 50 ლარს მაგაზეც დავუმატებ თვითონ მანქანაზე რა ბრატ. ხო არიან ხო არიან ისპანიელები ჯიგრები? კი, ძმაო, ბაზარი არა, წეხანაც ხო გითხარი, ისპანიელები არიან, ჩემი დედა ყველაფერზე წამსვლელები არიან, ძმაო რა. ხო და გვერდში დავიყენებთ, ძმაო, ჩემი ძმები არიან და ყველაფერს გააკეთებენ რა. გაგვიდგებიან ყველანაირ გვერდში, ძმაო. ფული პრობლემა არ არის, ძმაო და აი ეგ არის მთავარი, ძმაო, აი ეგ არის მთავარი. კი ბატონო. დანარჩენი, ძმაო, ყველაფერი შეიძლება, ხო იცი? ვსო, ბაზარი არ არის. გადაეცი ეგრე და მოლოტოვის კოქტეილებზე მივცემ 10 ლარს და თვითონ დამწვარ მანქანაზე 50 ლარს მივცემ. არაშო მოსულა ძმაო, ბაზარი არ არის. დავაი, მე შევედი, აბა შევუერთდი. დავაი ჯიგარ, აბა ჰე ძმაო.